მე ვარ ქართველი და მაშა სადამე ვარ ევროპელი. 20 წლის წინ ევროსაბჭოს ტრიბუნიდან ნათქვამა ამ ფრაზამ საბჭოს წევრები აატირა და ქართველ პოლიტიკოსს სრულიად ევროპა ფეხზე წამოუდგა. ეს ხო დღე, რომელმაც ქვეყნის ევროპული მომავალი განსაზღვრა. ზურაბ ჟვანიას ამ ფრაზამ დაიტია პოლიტიკური განაცხადიც და საქართველოს ისტორიული არჩევანიც. ამოვლენიდან 20 წლის შემდეგ ევროსაბჭოს მიმდებარე ვარსკვლავების ხეივანში ქართველი პოლიტიკოსის ვარსკვლავი გაიხსნა. სოფლიო მასშტაბის პოლიტიკოსებს შორის ახლა ქართულ სახელს დაგვარს ყველა წაიკითხავს. ზურეს გაუმზადეს ორი ვარიანტი გამოსვლის. დაიწყო ეს ისტორიული ხდომა, მიდევს ორივე ეგზემპლარი ძივარ ჩემთვის და ზურამ რომ დაიწყო გამოსვლა, გადავწყვიტე რომ თვალი გავაყოლო რომელი ვარიანტით წავალ. Ну, მივხვდი რომ არც ერთი და არც მეორე. ეს ხო პირადად მისი და თავიდან ბოლომდე მისი გააზრებული, მისი აქცენტები დაალაგებული. მე ვარ ქართველი და მაშას ადამე ვარ ევროპელი. I am Georgian and therefore I am European. ეს იყო პირველი შემთხვევა, როცა ევროპის საბჭოს ტრიბუნაზე ახალგაზრდა სახელმწიფო მოხელემ ერთდროულად პოლიტიკური განაცხადიც გააკეთა და ისტორიული არჩევანიც. ჩემ გვერდზე ერთხარეს იჯდა კოტე გაბაშვილი, მეორე მხარეს იჯდა კოტე ზალდასტანიშვილი, ჩვენ სტუმრების ლოჟაში ვიჯექით და კოტე მეუბნება, ხათუნა გადმოაგდე 1-2 ცრემლი, იმიტომ რომ ჩემს და შენს გარდა ყველა ტირისო და მართლა მივიხედა ყველა ელჩი, ქართული ხმების წარმომადგენლები იყვნენ, ყველა ტირო და აი თავარიც რა იყო ქართული ფრაზა აი ამ დარბაში რომ გაისმა, ნუ აი ეს იყო საოცრად თაბეშტად. 20 წლის შემდეგ ევროსაბჭოს დარბაზში ისევ ქართული ანსამბლით გასდა ისევ ცნობილი სიტყვები ისმის. I am Georgian and therefore I am European. ამ სიტყვების გამეორება საქართველოს პრემიერ-მინისტრს ერთი განსაკუთრებული მიზეზის გამო მოუწია. იმ დღეს ევროპის საბჭოს წინ ქართველი პოლიტიკოსის ვარსკვლავი პირველად გაიხსნა. ისტორიული სიტყვების ავტორის ადგილი ევროპამ ევროპაში მონიშნა. გამონაკლის ადამიანებს შეუძლიათ ხოლმე ესეთი წინადადების თქმა, რომელიც მე რაღაც დროის კუთვნილება ხდება და აი ძალიან ამაღელვებელია ჩვენთვის აქ ყოფნა, იმიტომ რომ სულ მაქვს განცდა რომ რაღაცა ზურაც აქ ტრიალებს. ზურაბ ჟვანიას ვარსკვლავის გახსნა განსაკუთრებით ამაღელვებელი მისი შვილებისთვის იყო. ამბავი, რომელიც უახლეს ისტორიაში მოხდა, ახლა მათ თვალწინ გაგრძელდა და ამ ამბის მონაწილეებიც თავად იყვნენ, ლიზა და ბუსა ჟვანიები. ეს არის ძალიან დიდი სიამაყე, რომ ზურას სახელი დაფასდა ამ მასშტაბზე, რომ ისი სახელი იქნება ისეთი ადამიანების გვერდით მოხსენებული, როგორც არის ჩერჩილი, რომის პაპი და ასე შემდეგ. რაც ტელეეთერში ვერ ნახა, რემა ჟვანიამ უფროსი შვილიშვილისგან მოისმინა. ზურაბ ჟვანიას დედამ სტრასბურგში გამგზავრება ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო ვერ შეძლო. რა იყო შენთვის ემოციურად? ძალიან ემოციური მომენტი იყო, იმიტომ რომ მარტო ეს ისტორიულად გადმოცემით რო იცი რაღაცა მოვლენის შესახებ და მე თვითონ იქ ჩასვლა და იმ სამყაროს აღმოჩენა იყო ძალიან შთამბეჭდავი და იქ იმის გააზრება რომ იქ ზურას ადგილი არის დამკვიდრებული. 15 წლის თავზე ზურას გარდაცვალების მერე მაინც ახსოვთ რამხელა პოლიტიკოსი იყო ზურა. ზურაბ ჟვანია რომ გამორჩეული პოლიტიკოსი იყო, ამას საქართველოში მისი პოლიტიკური ოპონენტებიც აღიარებდნენ. ჟვანიას სიტყვას ფასი და ძალა ჰქონდა მაშინაც, როცა იყო პრემიერი და მაშინაც, როცა რიგითი ოპოზიციონერი იყო. პროფესიით ვარ ქართველი პოლიტიკოსი, იმიტომ რომ ქართველი პოლიტიკოსები განსხვავდებიან პოლიტიკოსებისგან სხვა ქვეყნებში. აქ უნდა შეგეძლოს პოლიტიკოსი რო იყო მიტინგზე გამოსვლაც, ზოგჯერ უნდა შეგეძლოს ხელის შებრუნებაც, მოკლედ ეს რთული საქმეა. რთული საქმე თავიდან კამერებთან ურთიერთობაც იყო. ჩემი აზრი ატესტატები მოხსნა არის საჭირო, ატესტატის ქულის მოხსნა. კონტაქტ სართულებს მასწავლებელსა და მოსწავლეს შორის. ჩაში გამოიყენება. ეს ზურაბ ჟვანიას ტელედებიუტია. პირველი ინტერვიუ 17 წლის ასაკში. ამ ინტერვიუდან ძალიან მალე პროფესიით ბიოლოგი ჟვანია პოლიტიკით დაინტერესდა. მე
როცა დაიწყო იმ ძვანე მოძრაობის რაღაცები, მივედი იმ მის ოფისთან და მეუთხარი, აქ მე ვიშიმშილებ პროტესტის ნიშნად. ბატონ ზურაბ ჟვანიასთან 22 წლის ასაკში, მწვანეთა მოძრაობით დაწყებული პარტიული კარიერა ჟვანიამ გაერთიანებული დემოკრატებით დაასრულა. შუალედში იყო მოქალაქეთა კავშირის გენერალური მდივანი, შემდეგ პარლამენტის თავმჯდომარე და შემდეგ ოპოზიციონერი. ეს იყო ვარდების რევოლუცია საქართველოში. სახელმწიფო მინისტრი და ბოლოს პრემიერ-მინისტრი. მე ვისურვებდი, რომ პრემიერიც ხალი ყოფილიყო, მაგრამ რაც არის, ეს არის. ასე გამარჯობია პირდაპირ პრეზიდენტ. ამ თითქოს მშრალი ბიოგრაფიული მონაცემების მიღმა გადაწყვეტილებების მიმღები მთავარი გმირი იდგა, მაგრამ თანამდებობრივად ყოველთვის მეორე. მე მთავაშობ მხოლოდ იმ მოედანზე, სადაც ძლიერი ვარ. საკუთარი განსხვავებული თამაშის წესები ჰქონდა ოპონენტების კრიტიკაზე, მათ არაკორექტულ გამონათქვამებსა და კომპრომატებით ომზე. მთავარი იარაღი, რომლითაც ვაპირებთ დესტაბილიზაციას. ჩემი იარაღი არ მინდა გამოვაჩინო. ეს არის ჟვანია, ექვსი წელიწად ჟვანია და ანა ჟვანია 6 წელიწად. ის არ ყოფილა პარლამენტის ერთი ჩვეულებრივი თავმჯდომარე. ის იყო საკანონმდებლო ორგანოს ხელმძღვანელი, რომელმაც პარლამენტის პრაქტიკულად დანგრეული შენობა აღადგინა და სახელმწიფო სტრუქტურად ჩამოაყალიბა. ზურაბ ჟვანია იყო არამხოლოდ საუკეთესო თავმჯდომარე პარლამენტის საქართველოს ისტორიაში, არამედ ის პრაქტიკულად იყო პირველი თავმჯდომარე, სრულფასოვანი თავმჯდომარე. სწორედ ჟვანიას დამსახურებაა, რომ საქართველოს პარლამენტი პოსტსაბჭოთა სივრცეში იყო პირველი, რომელმაც ადამიანის უფლებათა პრინციპების დაცვაზე დაფუძნებული სრულიად ახალი საკანონმდებლო სისტემა შექმნა. ახსოვს 95 წლის არჩევნების შემდეგვე თხოვა შეხვედრა და დამიდო წინ პარლამენტის საშტატო განრიგი აპარატის, სადაც იყო 32 თუ 33 თანამდებობა, სადაც იურისტის კვალიფიკაცია იყო მოთხოვნილი. და მითხრა, ამ 33 თანამდებობაზე მე არ დავნიშნავ არც ერთ იურისტს თქვენი ახალგაზრდა იურისტების რეკომენდაციის გარეშე. და რაღაცა ორ კვირაში მერე დაახლოებით 25-მდე იურისტი შევახვედრე. ხათუნა გოგორიშვილი ზურაბ ჟვანიას გუნდის უცვლელი წევრი იყო. იმის მიუხედავად, რომ სხვადასხვა სამსახურში ჟვანიასთან ერთად 19 წელი იმუშავა, მისი ფენომენი ბოლომდე ჯერ კიდევ ვერ ამოხსნა. გოგორიშვილი ამბობს, რომ ჟვანიას ხედვები, იდეები და გადაწყვეტილებები ყოველთვის გრძელვადიან პერსპექტივაში განიხილებოდა. მინიმუმ 15 ნაბიჯით წინ. ასე მოხდა მაშინაც, როცა ჟვანიამ გოგორიშვილს ერთი უცნაური დავალება მისცა. სენატის ერთ-ერთ საცერემონიო დარბაზში არის ეს ოფიციალური სადილი და მე ვზივარ ზურას პირდაპირ და ნუ აი ხვდები, რომ რაღაცას მანიშნებს თვალით, რაღაცებს, ნუ აი რაღაცებს ვერ მივხვდი რა უნდა, ნუ აბდექი და მივედი და რა გინდა, მე მეთქვა, რომ ვერ ხვდები რას მანიშნებს, თქო და ესე ძალიან ჩუმად გაღიმებული სახით მითხრა, მენიუ მოიპარე. ჩავიდე ეს ჩანთაში ესე და რო ჩამოვედით თბილისშიებნები, ზურა მოვიპარე ეს მენიუ და რა გვინდა. აი ნახე როგორ არისო და აი დღემდე ყველა მენიუ ესე კეთდება საქართველოში ოფიციალური მიღებებს. პერგამენტის ქაღალდზე დაწერილი მოპარული მენიუს ანალოგით პარლამენტმა პირველად უკრაინის პრეზიდენტ ლეონიდ კუჩმას უმასპინძლა. ჟვანია კი კმაყოფილი იყო, რომ მისი ქვეყანა საერთაშორისო პროტოკოლის და ეტიკეტის დაცვას სწავლობდა. მასზე დღემდე ამბობენ, რომ გამოუსწორებელი ოპტიმისტი იყო. რომანტიკოსი, მაგრამ პრაგმატული პოლიტიკოსი, რევოლუციური გადაწყვეტილებებით. უდმივად ის იყო იდეალზე ორიენტირებული. მაგრამ ეს ხდებოდა არა სადღეგრძელოს ფორმით, არამედ ისეთი ქმედებებით, მაგალითად, როგორც არის პარლამენტის გაძლიერება. ძალიან სერიოზული აქცენტი საზოგადოებაში არა მარტო ვიღაც კონკრეტული პერსონების გამოყოფის, არამედ არასამთავრობო სექტორის გაძლიერება, მედიის გაძლიერება, ანუ აი ამ იდეალების გადატანა ოღონდ უკვე რაღაცა მუშა სისტემებში. ცხოვრების ერთი ეტაპი ჟვანიამ სტუდენტებს და საზოგადოებრივ საქმეთა ინსტიტუტს დაუკავშირა. ჟვანია ჯიპაში მეგობრის გიორგი მარგველაშვილის მიწვევით მივიდა. ორი წლის განმავლობაში კითხულობდა ამ ლექციების კურსს და დღესაც მე რო ვასწავლი, ძალიან ბევრს იქედან ხმარობ. და ძალიან საინტერესო იყო მისი აი ეს
უნარი, რომ ამდენი ხნის პრაქტიკული გამოცდილება გადაეთარგმნა უკვე თეორიულ ცოდნაში. თორნიკე შარაშენიძე ზურაბ ჟვანია სტუდენტი იყო. პროფესიად საერთაშორისო ურთიერთობები სწორედ ლექტორის დამსახურებით აირჩია. ჟვანიას გრაცვალებით ამოვარდა ერთი ძალიან სერიოზული რგოლი, ესე ვთქვათ. მას თავისი ფუნქცია ჰქონდა იმ საქართველოში, თავისი ადგილი ჰქონდა. და ეს ადგილი სამწუხაროდ მე ვერ შეავსუერა და მე მიმაჩნია, რომ ბევრი პრობლემა, რომელიც საქართველოს მე დაატყდა თავს, იყო ამ ვაკუუმის ბრალდს, რომელიც მის გარაცვალების შემდეგ შეიქმნა. ტრაგიკულად გარდაცვლილი პოლიტიკოსის დაღუპვის ნამდვილი მიზეზი 15 წლის შემდეგაც უცნობია. ოჯახი ისევ გამოძიების დასრულებას ელოდება. დაამთავრონ გამოძიება, იმიტომ რომ თუ რაღაცა დასკვნა საბოლოო იქნება, ჩვენ შეგვიძლია სტრასბურგში უჩივლოთ.